Barcelona თავდასხმულ Neymar Junior-ის Paris Saint-Germain-დან დაბრუნებას განიხილავს. ესპანური პრესის ინფორმაციით, ამისთვის ბრაზილიელმა 2017 წელს Barça-დან სკანდალურად წასვლისთვის სახალხო ბოდიში უნდა მოიხადოს. PSG-ს პრეზიდენტმა Nasser El-Khelaifi-მ განაცხადა, რომ Neymar-ი გუნდში ძალით არ მიუყვანია და თუ უნდა მასაც და სხვებსაც შეუძლიათ წავიდნენ. შეგახსენებთ, რომ Paris Saint-Germain-მა 2017 წელს Barcelona-სგან Neymar-ის კონტრაქტი 222 მილიონ ევროდ გამოისყიდა.